გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ CS:GO skin-ზე. გილოცავთ ყველას დამდეგ მზარალს და ეს წარით, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და რაც ჩაფიქრებული ქონდათ 25-ში და არა გისრულდათ, ყველაფერი 26-ში აქ სრულებოდეთ. ასე რომ ხვალ ბიჭო დღეს 30 უკვე, ხვალ ახალი წელი, ვაფშე არ იზრდება საახალწლო განწყობა, რავი, არაფერი არ ხდება და ცოტა იქნებ აქ მაინც განწყობა გავიუმჯობესოთ, ვნახოთ რა გამოგვივა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში არ იქნება ჩემი პრომო კოდი, მაგრამ პრომო კოდი საიტზე არის ZERONO. აქ რო გამოიყენებთ ჩემ პრომო კოდს ZERONO-ს, ნებისმიერ დებაზე დაგეცადათ 10% ზემოდან და პირველად ვინც იქნებით საიტზე 50 ცენტს ისე გაჩუქებთ. ასე გვაქვს გათამაშება, სადაც პანტაპუნტით თამაშდება ჩვენი სკინები, აი ესეთი სკინები გვაქვს. 7 დოლარზე გვაქვს 400 დოლარიანი სტილეტო ნაიფი, 3 დოლარზე გვაქვს ბაიონეტ ლორი და ეს ხელთათმანები. 7 დოლარს რო დაადაბლიზებთ, სამივე სკინის გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას და ესე ყველაფერს გამოგივარდებათ. ანუ მოიგე და გილოცავთ. წარმატებას გისურვებთ ყველას. ხო. ეხლა შეგვიძლია უკვე პირად სვაპზე ვცვლათ ორი სიტყვით, პირად სვაპზე პრომო კოდი არის ZERONO ასევე და თუ გამოიყენებთ ჩემ პრომო კოდს, ტრეიდზე გექნებათ 35%-იანი ბონუსი. რა ხდება ეხლა პირად სვაპზე? პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გადაცვალოთ, შეიძინოთ სკინები და ასე შემდეგ. ხო. მოდი ეხლა ვნახოთ რა ხდება აქ. რაღაცეები დაამატეს და აი ეს რა არის? აბა წავიდა. იქით გადადი, მე მგონი ეს სამოთხე უფრო ძვირი ეღირება ვიდრე ეს. 18 დოლარი. კაი, ეს გასაგებია. აბა ეხლა აქ ეს რა არის? აქ რა უნდა ვქნათ? რამე უნდა გამოვიცნო? Try to find the hidden case. ბანერზე, აი აქ რაღაცა ბომბა საათი იყო ახ ჩემ. AWP არა, რას უნდა დავაჭირო ხალხო აქ? ოპ! რაღაცას დავაჭირე. ამას დავაჭირე. კეისი სად არის? ეხა უკვე ნერვები მეშლება, ამას დავაჭირე ერთ ცალს, კიდე რამე უნდა გავხსნა? ხალხო, ვინც იცით კომენტარებში დაწერეთ, მე ამის ნერვები ეხა არ მაქვს. მოდი ეს გავხსნათ, აბა რა არის, სამი ცალი. კაი რაღაცები კიდევს. მაგრამ ჩვენ ცუდი რაღაცები დაგვიყარა, რა თქმა უნდა. რამდენი დოლარის არის? 4, გავყიდოთ, მოვაშოროთ აქედან. კაი, ეხა მე აქ დავიგრუზები. ეს всё, ეხა მივხვდი რაც ავიღე. ძალიან მარტივად. სამი ცალი, ესე და სწრაფი. აბა მოდი. აბა ერთიც. აჰა. აჰა. აღარ მინდა ეს კეისი, კაი კეისი არ არის. ესეც ახალი კეისია, ესეც გავხსნათ, მოდი 50 დოლარიანი. კაი რაღაცები დევს, მაგრამ დაგვიგდებს ბანძობებს, ხო, რა თქმა უნდა. ეს რა არის? 11 დოლარი სამწუხაროდ. აი 20 დოლარიანიც გავხსნათ ერთ ცალი. ესეც ცუდია. კაი, მოდი ეს რა არის? რაღაცა რევარდებია, რომელიც შემიძლია იმას ავქნა, გასაგებია. ეს კოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ ხალხო და კეისი გახსნათ ჩემი კოდით, უფასოდ, მე მგონი. აი ეს შეგიძლიათ, მე ამას ვერ დავწერ, მაგრამ აგერ ესაა და ვინც ნახავთ, გახსენით. ამ კოდზე უნდა გადახვიდეთ უბრალოდ. კაი, მოდი ეხლა მე ცოტა ხანი ვიმაიმუნებ აქ ჩემ კალაშაში, ვნახოთ რას შვება ეს კალაშა, იქნებ აგდებს რამეს. ფული რამდენი გვაქვს? 833 დოლარი კიდე გვაქვს. აბა მოდი. რა 9 ცენტებს მიგდებს, სულელი ხო რა 18 ცენტი. ო, ავედით დოლარზე. ავიდით 3 დოლარზე. კაი, ორი და всё, სამი, ბოდიში, 1 2 და სამი. არაფერი არ დაგვიდო. ამის დედაც ჯეკ. კაი, ეხა უკვე შეგვიძლია ქეისებში ვიმოძრაოთ. აქ რამე ახალი ქეისი არ გვაქვს, ხო? აი, ეს არის ერთი ახალი ქეისი, წეღან რომელიც გავხსენეთ. მოდი ერთიც მივცეთ შანსი, აბა. აჰა. გადადი იქით, კაი ხარ. ეს ღირს ერთი 40 დოლარი? 100 დოლარი, საღო. მოდი, კაი, ხა პროფიტი გვაქვს ერთის გავხსნათ. სად არის ეს? აა, აგერ, 0.6% ქონა. რა წითელ სკინებს მიგდებს სულ? პროფიტი ხალხო. აი, აი აქ უკვე პროფიტი ვერ გვექნება ფიზიკურად, იმიტომ რომ ეს ეღირება დოლარი, 15 დოლარი. კაი. ეხლა მოდი თავიდან მოვყვეთ და ესეც აგერ ახალი кейსი ყოფილა. მოდი გავხსნათ ესეც. ცუდია. კაი, ეხლა მე გავხსნი უკვე ჩემ საყვარელ кейსებს და დავიწყებ ლაქშერი, რომელიც 100-ზე მეტი ღირს წესით, ხო ეს? თუ კაი ხარისხია. 46. ცუდია. მოდი აბა რადიოსტანცია გავხსნათ ერთი. ესეც ცუდია. კარგი, მოდი აბა ანარქია. რა არის ბიჭო, რამე დაგვიგიდეთო. 0.01% აქვს ამის გაგდებაში. 300-600 დოლარი. კაი, აბა ლუნარი. ეს ერთხელ ხო დაგვიგიდე, კიდე ერთხელ დაგვიგიდე. იქითაც არ გადადის, ეს უფრო ძვირი ღირს არადა. კაი, დივაინი. აი 300 დოლარი ისე მაქვს, რომ მინდა რომ 300 დოლარიანი кейსი გავხსნა ახლა და აი რა ვქნა, აი რავი, არ ვიცი. 300 რა გვაქვს? აჰა. ისეა 300 დოლარი რომ მინდა ეს უნდა გახსნა რა. და დააგდო დანა, რომელიც არ ღირს 300 დოლარი. რა ღირს? 104 დოლარი. 104. კაი, მოდი ეს გავხსნათ. პირველივე 12 დოლარი. კაი, წამა აბა ამ გრეიდში, იქნებ რამე ამოვიღოთ. კაი, გავტესტოთ 2x-ზე სად მიდის, რა შვება ვნახოთ. აჰა, მარჯვნივ დავაგდეთ პირველივე. ეხა უკვე, ეხა 1.5 შეიძლება მარცხნივ წესით. ვნახოთ. 1.5 და მარცხნივ. არა, ისევ მარჯვნივ აგდებ? თან ესე? კაი, ბიჭო, რამდენჯერ უნდა დააგდო ერთი და იგივე ადგილას? 25 ჯერ დამიგდო ერთი და იგივე ადგილას. 10x. ეხლა დავაგდო შეხედე მარცხნივ, მამის დედა ვატიე. ნუ მოკლედ, გილოცავთ კიდევ ერთხელ დამდეგს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. პრომოკოდი საიტზე არის zerono. და რო გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგროვებთ 10% ზემოდან და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშებაში არ დაგავიწყდეთ მონაწილეობის მიღება, ესეც სამისკენი გვაქვს. ერთი რო გათამაშებ კიდე დავამატებ და ესე რა. ხო, 7 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, მიიღებთ სამივე ამ სკინის გათამაშებაში მონაწილეობას. თუ 3 დოლარს მხოლოდ ამ ორში. წარმატებას გისურვებთ და მომავალ წლამდე CS:GO სკინზე. აი ესე დაინიშნავთ, პაკა.